იართიათან და მიტინგი მიდის რა, არც ძეგლი არ იყო, ლორთქიფანიძის ბაღი რო იყვავილებთ გაშენა, გადათელი სავსე მოენა და მე და ბააკა მყავს, მაგალითად გაგაბაც შორის ვერ ფეხმურთენ და ბაღის მაკლერები რო დგებიან, იქ მხარეს ვდგავართ. ხო და მიდის და ვაშა და დაიძახა ბოლოს ვიცხამ რომ დავიჩოქოთ და დაიჩოქა მთელმა მოეტანმა და დავრჩით მე და ბაკაია ფეხზე. და ბაკა მეუნება ხა გიო დავიჩოქოთო სირცხვილეო მოღალატეებს დაგვიძახებენ და გავხედე ბიჭო მოაჭირის იმაზე დათო იაჭიპა რა ასე და ცინავს კაიფში დათო იაჭიპა და ატეკე ბღავილი და ბაკაებს და ანიქა ლახიდან გევები სანამ გამოგო დათო იაჭიპა ასე ჩაჩინებული. იგი რაც აქვია მღერის კრეჩიხას ძმა უცნობი და ლიზა ბაგრატიონი. ლიზიკო ბაგრატიონი ეგენი მაია ჯაბო მთელი კომანდა აკრებს და გავაჩერეთ მანქანა და ხალხო! ტევიცა მთელი მომაჩერდა მიტინგი და კონცერტი. რა გიქნათ მამაცახლა გრეჩიხა და მოსაცმობა უცნობა ვერ ხედავ? ვერ ავწმე. აუ და ფუჩაები წამოდია ხა დაჯექი სანამ გამეგო დაბაჩები აქვს ვაკეს დაბაჩები აქვს რიცხას უნდა დაეძახა იქიდან ყოფილიყო ჩვენ ჯგუფი დაბაჩები აქვს ვაკეს დააცხეთ ვაკეს. აუ იცი ხმა მომივიდა ეხლა ხმა იყო არანორმალური ხმა მიტინგი გავაჩერე მიტინგი გადაფარა გამქირდა იყო სავსე თლა ბანკის მხარე იყო გატენი ძეგლი არ იყო და ძეგლი სავსე იყო ძეგლი სავსე იმის ჩემი გარი ხალხო როდი თან გამიკვირდა იმ ხელაზე ვიყურე და მოატრიალდა იმ მიტინგი რა უნდა რას დაგასკან სად მოსაწვე აუ ჩემი და უნდა გემეც რომ მაუზე მაგერა აროჩე ისო მერიაში ძმაკაცი ყავს ბეისბოლის რაც ხარ და მერიაში საკრებულოს რო შევარდენ ახლა ამ ბოლო ხარ აა სხვა რო იყო რაც ხარ დაღაბული ამერანაცა კაროჩე ყველა ქვეყნის ჟურნალისტებიაო და ამინგეს ვიცხა იტყვის არ იქანაც ძილ გამოვთხა ჰაუ და ყველგან და თქვენი სიკვდილი ყოფა მთავრობას ვიცხა ქალი კივისო და მოტრიალდა მთელი ფიქრენ რომ ახალი ძალა შემევიდო და რა არის ქალ ბატონო რაში არა მოხდა საქმე და ჩემი შვილი გამოაგდო ქმარმა პოსობისთვის სახლიდან რომ და ბიჭო ათნაცი მერე მთავრობას არ აგიდაო ჩემი შვილი გამოაგდო პოსობისთვის ქმარმაო სიჭირი მთავრობას და მთავრობას ეწე რაღაცა ახალ სიტყვი ხო და იმას თავისი უჭირს გაშვილი გამოგვიდა პოსობისთვის ქმარ სახლიდან წავაგეთ და მიდან მოდის ხალხი და სვანეთთან ჩამევიდა სოქს პატარა ბოში ყავია ხელში სოქს იგი საბნები გენი მოციკე ადილები ძიმა ჩაიანი მევიდა კარგად მახსოვს და მეორე მსახიობი იყო სოხუმის არ მახსოვს იმის გვარა და ნუ კაროჩე და ბრახ ბიჭო ასე რო ანა ში ერთი ტანკი მეორე ტანკი მესამე ტანკი მეოთხე ტანკი და შემევიდენო ვინც ხამდე ის ატყდა პანიკა შემევიდენო და თურმე ჩემი გამოქცეული ჯარი არა რა იყო? აა. სვა პიკასოსთანაო რა. ოცნებებში დავფრინავ, ეს ოცნებით ოცნებ, მაგრამ გადაგვაფიწყდა. ფულის ნათლად დრო მეფობს, ნეტავი რას უტოვე, თქვენ შვილებს და მომავალს, მერე რა გეშველებათ? ბიძინე იც რომ წავა. ნეტავი რას უტოვე, თქვენ შვილებს და მომავალს, მერე რა გეშველება? ბიძინე იც რომ წავა. შენზე ფულის მოპარვის ოცნებებიც დიდია. ასე არის ბიძინა, ჩვენთან ასე იცია. სულ ეს არ იცოდე, შენი კოალიცია, შენი ანებს ერიდე, უცხო რა საშიშია. ზვიაც რას რო დამართეს, განა არ გაგიგია. შენი ანებს ერიდე, უცხო რა საშიშია. ზვიაც რა დაემართა, განა არ გაგიგია. ოცნებებში დავფრინავ, დღეს ოცნებით ვოცნებ, მაგრამ გადაგავიწყდათ ფულის ნაცვლად დრო მეფობს, ნეტავი რას უტოვებთ, თქვენ შვილებს და მომავალს, მერე რა გეშველებათ? ბიძინე იც რო წავა. აი, ახალი ნაწილი. ხაზგასთან დავთვალე თეატრის მას კურსიდან. მოვდივართ ეგ და მოდის რა მორახრახობს, ტანკი ტახ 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 ფეხით მოვდივართ ხერხერა დახოვლი. თბილისის ომი ახალდამთავრებულია. იქით მიდის ბათქაბუთი აფხაზეთისკენ. რახ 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 და ოუცი ხელი აღწვა დააგროვეს და ეგ იდგა დააგროვეს. რა არის, მაუ რა გიჭირთ მებო? მე უთხარი ეგ ბუაჩიც ქუჩამდე იყვანე. შემოჩეკი ჩემი ძმა! და ასე ესე და ხატო ეხვერწო არ მინდა ესე იქ მომიყვანე. არა ჩემი დედა ამიყვანა. წი დაატრიალე ლულაკი გამ დედაჩემ შეუვარდა. შიდა აბსოლუტ გასულე და დედაჩემ ტანკით რომ მივედი და კარგად ძმაო ჯამორიხი და ეს. სვიაც გაუსწორდნენ მკაცრად. ედვარდს წანისამდე გაყვნენ, მიშას ვინ უფასებს, გარჯას მაინც ფულის ცდომას აყვნენ. ბოლოს მოწყინდება ყველას მილიარდები და ოქრო, ფეხით დაკიდებენ შენაც. ცოტა მოითფინე ოქრო. გარეკეს ბათუმიდან ტანკი მოდის, არ ვიცით ვის ხარესიო. და წავიდა და საკაყვოგიბორდაზე და სპილო იყო ჭომელი საწყალ და იღუპა და თვითო ეხარა. ნუ აქანას ვერ გოუსწრეს სამ ტაქსიმ და ჩამევიდა ეს BTR ბოლო-ბოლო ქუთაისში, ხო და აფეთქდა სამტრედიის ხიდთან. ბატორიო მას და გედე ეწვა და მიიყვანეს ბუქსირით. დგაასახლე ტანკი აგერ მერიის წინ და ნუ ჩამევიდ ქვევით გემარდალეშვილი და იგი გალახეს ქალე მას ომდიკებით არის ერთმა და ერთმა იმან გამიყვანა გვერდზე. მე ასე მის ქმარე ვარო და შემოთვალებს და შენო ეკინა ხო მაშინ აღა 20 წლის უკან ლავა 20 წლისა ვარ 22 წლის. რა არის ბატონო ბიჭო მათ გეტყვი რაღაცასო. რა არ მითხარ მე უთხარ ახლა ვიცნობ მეც ქუთაისელი და ბიჭო ე ხალხიო რაზე იშლება იცი ე ტანკიო გეიყვანე თუ აქედან და ხალხი დამშვიდდებაო მათ გეტყვი. მაგე გადრებათ მე უთხარი ამის იმედზია თელი ქალაქი და ტანკი არ დადის სამდროს ბატონი არა ტანკი მერე ღამე იხელთეს ცოტა ბუქსირით კამას მოაბენ და ჩუმად გააპარეთ ტაქსების გარაჟში ტანკი და ამ ტანკს ვინ გეიყვანს მე უთხარი ამ ტანკის იმედათავა ტანკი კი არ მორბლე BTR იყო BTR ე ტანკი არ ორევს თან ქალები იქნა კლებო კლებო იაია მარდალეიშვილმა იქ ქუდი ასე ამოჭრა თვალები და კანტე გადმეიხედავს მერის მაიმედან ბალკონიდან და ასე უზამს საცხას ორ და ყველა ასე იქნა ფაჯრიც რა ის რა ტანკი გევიყვანოთ მე ვთხარ ამან მოახდინა რევოლუცია მე ვთხარ და ჩუმად ღამე რო არავინ იყო დეიბენ და ტანკარე ჟილვა საკლავდები მიყოლო თაზო ეს პეტრეზე უწოდა კახა მოყვარს ძელიშვილმა თუ მე გამევლიდა გორაზე ესე სათაფლეზე გადადიოდა და ბოვშებო რითი განსხვავდება ერთმანეთისგან მგელი და რუსიო არ ვიცით პეტრე ბაბუა გენეტყოდა მგელი რო შეჭამს საჭმელს და მორჩება ცოტა სხვას უტოვებსო რო შეჭამოს და რუსი რო შეჭამს რამეს ტრაკი დაждდება რაც მორჩება რო არავინ შეჭამოს.